دونزه ارسبولیش پس به بیگاوی که تخلط شوین تورمه ارچا موا تیتفناوید دا از منوری دا صدقات سازگردان شموا ان خیلی سپلی با تورمه اپیرف تیتفناوید داسوا سخواگان تونس هم اتمت لچکو آرموه کیت خیبت مگرام از اریز زالین سریوزولی سرتاشورسو سکاندالی دا آرام خلو سکاندالی از اریز سرتاشورسو دانشاولی میتوید از امشم تخواشی یکی به تیتفناویت بانوری ره بیت تاتاریش از غدود روزه چی مرد لپوتین تا خوار دست و من در چه بود ایروانی ترابزونی همین دیرواری خوز او را سادمی هنس مگزاورس ریسکیس کش رو ماقه نب میسی چوچ خلیس اس ایک نبا چارمو ودگنلی رام تو مثلا اما تیسی با مخچکوا ارمو اکیت خبا سا گیت خریز زالیان مارتی باد مودیس دا میدیس چیخش کارتویلی خالخی انو امام چیویلی და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მიხეილ სააკაშვილს ციხეში დიდხანს არ დატოვებს. მისი განთავისუფლება იქნება დროის საკითხი. როგორც შინ, ასევე გარეთ. ყველა მიცის, რომ საქართველოში არ არსებობს სასამართლო, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა და გამოტანილი განაჩენი არის პოლიტიკურად მოტივირებული. ამ მოცემულობით მიხეილ სააკაშვილის დროებითი პატიმრობა შეზღუდული იქნება ძალიან მოკლე ხნით. და ერთი წუთით. როდესაც საუბარია მის ჩამოსვლაზე და არჩევნების კონტექსტში, ბუნებრივია, რომ მისი გადაწყვეტილება არის რა თქმა უნდა მოტივირებული წინასაარჩევნო გარემოებით. ეს არის მისი პერსონალური გადაწყვეტილება. მას აქვს სრული თავისუფლება და უფლება, რომ მიიღოს მსგავსი გადაწყვეტილება და ბუნებრივია, რომ ეს არ არის ჩვენი გადასაწყვეტი, არც ჩემი, თუნდაც არც პარტიის. ის არის პოლიტიკურად დევნილი და ამ რვაწლიანი უსამართლო დევნილობის შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ გადადგას ასეთი ნაბიჯი. ივანიშვილს თუ დაუჯერებთ და გახსოვთ, რომ 20-30 რო შექმნა პირველი დღეს რაღაც ინკუბატორი და შემდეგ ეს ხალხი ვერ გამოიყენა თავისი პოლიტიკური და ფინანსური ინტერესებისათვის და ზოგი დეპუტატია, ზოგი სადარი და დააფრთიანა აი ეს გამოჩეკილი ადამიანები და 20-30 ახლას თავში აქვს. 20-30 კი არა, 200 დღეც კი ვერ გაძლებს ეს ხელისუფლება, მაგრამ ივანიშვილის ჭკუით თურმე 2030 წლამდე უნდა იყოს მიხეილ სააკაშვილის დევნილი. დაიცი, მოდი დამამთავრებინეთ რა, ერთი წამი. ყველას გეპასუხებ, ნუჩკარო, არსა გავრდივარ. ესე იგი, ამიტომ ეს არის დღევანდელი მოცემულობა და არ ამგონია, რომ ძალიან ბევრი ვარიანტების და ასე ვთქვათ თეორიების შეცვლა იყოს საჭირო. მარტივად არის საქმე. მოდის ეს არის მისი გადაწყვეტილება. მისი. და ამ შემთხვევაში ეს იქნება მომგებიანი თუ წამგებიანი, ამას აჩვენებს არჩევნების შედეგი. ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი არის მოსიარული არაადეკვატურობა. აი სადაც კი ფეხს გადადგამს და რამეს იტყვის, აბსოლუტურად აცდენილია რეალობას და კონტექსტს. იმის არ იყოს ონელები ფარაონებთან ვაჭრობდნენ. თუ ეს სხვა თქვა. ეხლა ამბობს, რომ თურმე აეროპორტის ტრასის გადაკეტვას აპირებენ და ეხლა ეს არ გაბედონ, თორემ 100,000 კაც გამოვიყვან და ისი 100,000 კაცი 100,000 აღმოჩენილი არ აყავთ, აგერ
გამოკითხები რასაჩვენებს რა ხდება ქვეყანაში. მაგრამ უნდათ, უნდათ წინასაარჩევნოდ შექმნან აი ასეთი ვითომ ოპოზიციის მხრიდან რაღაც აგრესიული ქმედებების, ასე ვთქვათ, განწყობილება. აი დაახლოებით ისეთია, წინასაარჩევნოდ რომ ამბობდნენ, რომ 1000 საბურავი როგორ სადღაც დამალული და რაღაცას რომ ვაპირებთ. პარტიულად, ორგანიზებულად არავითარი, ასე ვთქვათ, გამოსვლა არ ხდება, ვინაიდან ყველანი იმ დღეს ვართ საარჩევნო უბნებში. კბილებით, თვალებით, ხელებით ვიცავთ საარჩევნო ყუთებს, მონაწილეობ დასვლის პროცესში. ხოლო თუ ცალკეული ადამიანები დახვდება და ეს ამდენი იქნება ამის, ასე ვთქვათ, თქმამე, მიჭირს ეს მათი, ასე ვთქვათ, სურვილი იქნება და არავითარი ძალადობრივი ან რაიმე დესტაბილიზაციის შემტანი ქმედება არ იქნება. პროვოკაცია შეიძლება იყოს ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ჩვენ არ წამოვეგებით პროვოკაციაზე. ეს არის მშვიდობიანი, მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, როგორც საერთაშორისო პარტნიორებისათვის, ასევე თითეული ჩვენი მხარდაჭერისათვის გამიზნული აქტი ღიად მოდის და ბარდება თბილისის აეროპორტში და ეს იქნება ძალიან სერიოზული, როგორც მორალური, ასევე პოლიტიკური დარტყმის მომტანი ქართული ოსნებისათვის. კიდევ ერთხელ დააჩვენებს საერთაშორისო საზოგადოებას და კიდევ ერთხელ გააახსენებს ქვეყნის მოსახლეობას, თუ რა 9 წლიანი საშინელება გადაიტანა ქვეყანამ უსამართლობებისა და ძალადობის სახით. ბუნებრივია არ დაუშვან პროვოკაცია რას ნიშნავს? პროვოკაციას ვინაკეთებს? აკეთებს ხელისუფლება. აკეთებს ის, ვისაც აქვს ძალოვანი ბერკეტები, ვისაც ჰყავს სუსი და პირველი პროვოკატორი და ინსპირატორი ყველა ამ პროცესებისა და მოსმენების ფონზე. კარგად დავნახეთ, არის სუსი, არის პოლიცია, არის ძალოვანი სისტემა, არის სასამართლო. პროვოკაციების ორგანიზებული უნარი ვისა აქვს? ძალა ვისა აქვს? იარაღი ვისა აქვს? ხელისუფლებას აქვს? ამიტომ პროვოკაციის, ასე ვთქვათ, მომწყობი თუ ვინმე არის, ეს არის ხელისუფლება, მაგრამ ჩვენ არ წამოვეგებით ამ პროვოკაციას. ბატონო როჰანი, თქვენ შეიძლება ეს იმას, რომ დაუფეთ მიხეილ სააკაშვილი ჩამოწეს წინააღმდეგები არიან. ვერავინ ვერა უგზალას ვერც ერთი პარლამენტარი ან ვერც ერთი სახელმწიფო მიხეილ სააკაშვილის, რომელიც არის უსამართლო დევნილი, დაბრუნდეს თავის სამშობლოში. და ასეთი განცხადებები ჩვენ არ მოგვისმენთ. ასე რომ მოშეზე მიზოდა მეკითხა, ბატონო რომანი, მოშეზე ქართული ოცნების სტრატეგია ვინ დაგეგმა? რატო იწევს ქართული ოცნება მართლაც კრიტიკული მედიის მიმართ ძირ გამომხრე, მადისკრედიტებელ კამპანიას და ასევე ნაციონალური მოძრაობის ახალის და ყველას წინააღმდეგ, ვინც ქართული ოცნების მხარდამჭერი არ არის? მოშე სტრატეგია რო შეაქვს? მოშე სიძულვილის და ქვეყანაში შუღლის ჩამოგდები სტრატეგია, ეს არის ბოროტი სტრატეგია ადამიანების გათიშვის, რომელიც გამოიყენა ქართულმა ოცნებამ წინა არჩევნებში და გარკვეულწილად ამან ითამაშა, ვინაიდან შეიძლება ასეთი პიარ ტექნოლოგიებისათვის ამომრჩეველი არ იყო მზად. დღეს ყველა დასცინის იმ პლაკატებს თუ ბანერებს, რომელიც ქუჩაში არის გამოკრული. კომიკური არის. და ერთ ფილოსოფოსს აღნიშნავენ, რომ ის, რაც სასაცილო გახდება, საშიში არ არის. კომიკურებია ქართული ოცნების ლიდერები, თუ ლიდერები კი აღონ პაიკებია ივანიშვილის ხელში. კომიკურია ყველა. რომელიმე სერიოზული ადამიანი თქვენ გეგულებათ ქართულ ოცნებაში, რომ შეხედავთ და არ გაგეცინოთ, ან არ თქვათ, რომ ეს ადამიანი გასულია, ასე ვთქვათ, ლოგიკის საზღვრებს. ვინმეს ქუჩაში გამოდელს რაიმეს ეუბნება, ის მოშესმიერ დაკიდებული სურათები, რომელიც თურმე დაკიდა ვიღაც
მოხალათემ რომელიც ძალიან გულანთებულია და რისთვის აგული ვერ გაიგებდა ეს სამარცხნო ცესკო ცესკომ დაადგინა რომ თურმე ეს პლაკატები არ არღებს საარჩევნო კანონმდებლობას ამიტომ ამბობთ ჩვენ არ შეიძლება ცესკოს თავმჯდომარის თუ უფროსის დანიშნა ახლოდესაც პარლამენტში ამას ვიხილავთ ამიტომ ყავლი გაუვიდა ამ მოშეს ოინებს მოკლედ ეს ვის? ისა? გორბის კვლევა და წინათავშე. გორბი ვინ დაიქირავა? ვინ შეუკეთა კვლევა? გორბის კვლევა. როდის იყო რომ გორბის კვლევა ან ქართული ოსტების მიერ ჩატარებული კვლევა იყოს რეალობასთან აი ოდნა მაინც მიახლოებული. აი ახლა ესეც კვლევებს ჩაგიტარებ მე. ისეც. და მე ვიქნები სანდო? ისე მე უფრო სანდო ვიქნები ვიდრე ის კვლევები რაც აა? ნუ ეს ვიცით ახლა ეს არის გადაღეჭილი თემა წინას არჩენოთ ყოველთვის აკეთებენ და თანაც როგორ შეიძლება აი გორბი კიდე რაღაცას წარმოადგენს რაღაც იურიდიული პირი აქვს და რა შეიძლება რაღაც რეპუტაციაზე ფიქრობდეს მაგრამ ქართული ოცნება ამბობდა რომ შიდაკვლევებს აწარმოებდა და მე რაღაცას დახაზავდნენ და შიდაკვლევებშიაც კი ვერ იწერდნენ ძალიან ბევრს ვინაიდან იციან ამ მდგომარეობაში იმყოფებიან ანუ მოტყუების რესურსიც კი ამოწურულია ფანტაზია ფანტაზია კი აქვს მაგრამ ფანტაზია რაღაც ზვარს იქითაც კი არ მიდიან იციან იმდენად მძიმე განწყობაა ქართული ოსნების ძინააღმდეგ საზოგადოებაში აგერ კვლევა მაჩვენა აბსოლუტურად მთელმა ახალგაზრდობამ აქცია ზურგი 75% ახალგაზრდებისა ამბობს რომ არ უნდა ქართული ოსნება ეს უკვე ვერდიქტია ანუ 25% ეს განაჩენია უკვე 25% ეცა ინტერნეტ ცენტრალურ ამას ნახავ ჩვენ ყველა სულ მან ბატონო რომან ნიკამელიას განცხადებასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ ნიკამელიამ თქვა რომ ქართული ოცნება არინდობა სალომე ზურაბაშვილის რადგან მიხეილ საკაშვილო ჩამოვიდეს საქართველოში ის კონსულში შეიწყალოს მას და ამიტომ პროკურატურაში იწყება ახალი საქმის წარმოება რას თქვით ამასთან დაკავშირებით საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია სალომე ზურაბაშვილის განცხადება იმის დაობაზე რომ ქვეყანაში უნდა იყოს კოალიციური მმართველობა ეს იმის მაჩვენებელია თუ რა განწყობილებაა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში საქართველოს ხელისუფლებისადმი. უხარია თქვენ გონიათ სალომე ზურაბიშვილს ამის თქმა? ეხლა სალომე ზურაბიშვილს უნდა კოალიციური მართლობა, სადაც არ იქნება ქართული ოცნება და ოპოზიციის მიერ დაკომპლექტებული ხელისუფლება. მან ხომ ძალიან კარგად იცის, როგორ მოვიდა ხელისუფლებაში, როგორ გახდა პრეზიდენტი, როგორ დგას მის უკან ბიძინა ივანიშვილი. ეს არის რეალობის ასახვა. შეიძლება ვიღაცამ თქვას, აი სალომე ზურაბიშვილი დაადგა მარგველაშვილის გზას. კი, შეიძლება დაადგას, დაადგეს, იმიტომ რომ ძალიან უზნეო ადამიანები არიან ქართულ ოცნებაში, პერსონალურად ეხებიან. აგერ გახარია პირად მწად გადააქციეს ვინაიდან ბევრი შესულელი თქვას რაღაც ნარკომანობასთან და ასე შემდეგ დაკავშირებით. თუ მას პერსონალურად შეეხებიან, უნებრივია რა თქმა უნდა შეიძლება დაადგეს ის მარგველაშვილის გზას, მაგრამ დღეს მან ობიექტური რეალობა ასახა. მან რომელსაც ბუნებრივია დღეს საფრანგეთის პრეზიდენტს როცა ხვდება და ამავე დროს კავშირები აქვს სხვა ქვეყნების ხელმძღვანელობასთან, მან ხომ იცის რა განწყობილებაა ჩვენს მთავარ პარტნიორებში. ამიტომ მისი განცხადება არის ძალიან სერიოზული დარტყმა ქართული ოცნებისათვის და ამიტომ კეთდება გაღიზიანებული ასე თქვა კომენტარები მის აი ამ გამონათქვამთან დაკავშირებით. მას ბუნებრივია აქვს ყველაზე ძლიერი ბერკეტი და მას რა თქმა უნდა შეიძლება ეს ბერკეტი შეწყალების ბერკეტი გამოიყენოს, თუმცა ნახოთ ეჭვიმეპარება რომ ის ბიზინა ივანიშვილის წინააღმდეგ წავიდეს ამ ეტაპზე, მაგრამ ასე იქნება თუ ისე იქნება მიხეილ სააკაშვილის ციხეში დიდხანს არ დარჩება. ბატონო რომან, უნდა გკითხოთ აირაის და NDI-ის ექსპერტებზე, რომლებიც პარტიებს მოუწოდებენ, რომ კეთილსინდისიერი მონაწილეობა მიიღონ და თამაშის წესები კეთილსინდისიერად დაიცვან. ნაციონალური მოძრაობა აპირებს თუ არა ამ რეკომენდაციის გათვალისწინებას და ზოგადად როგორ სიტუაციას ხედავთ წინას არჩევნებზე? თქო ძალიან სწორია. და ბუნებრივია, რომ კეთილსინდისიერად უნდა ჩატარდეს არჩევნები და უწესო და არაკეთილსინდისიერად ის ვინატარებს და ეს მოწოდება ვისი მისამართით არის ძალიან დიდ წილად ისედაც გასაგებია.
Maşin kitkat Ramonodili gal 2 oktyobris archevnebidan kuchashi khalkis gamoslas unda beudo tuare da rogore vikrobt chatardeba tuare samakhmiarat archevnebis tu gaqavda gamo tu var gaqav ar gaqavda ar samkhara deda